გულისხმობდა ქალაქის ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონებისთვის და საჯარო სივრცეებისთვის სტატუსის მინიჭებას და შესაბამისი რეგულაციების შემოღებას ამ სტატუსის შესაბამისად. რატომ ფიქრობდით, რომ ეს საჭირო იყო? ამას ვფიქრობდით საჭირო იყო, აი ესე იგი, რაც მაშინ განსაკუთრებით მწვავედ ჩანდა ეს პრობლემა საჯარო სივრცეების მიტაცების, სამშენებლოდ გამოყენების, გასხვისების კერძო პირებზე და აქედან თავის დასაცავად, მაგრამ თავის რა საჯარო სივრცეების ქალაქის დასაცავად. დასრულდა ისე, რომ საკრებულომ განიხილა და არ დააკმაყოფილა ეგ პეტიცია. მაგრამ შემდეგ უკვე სხვა პეტიციებში უკვე ბევრად უფრო ფუნდამენტურ პრობლემას წავაცდით იმ კუთხით, რომ სხვა პეტიციებს უკვე საკრებულო აღარც კი განიხილავდა კანონის დარღვევით. ოზურგეთის შემთხვევა არის ის შემთხვევა, რომ ზუსტად ამ არსებით ვალდებულებას არღვევს ოზურგეთის საკრებულო, რომ ის არც კი განიხილავს ასეთ პეტიციებს და ამ პეტიციებს უყურებს როგორც რიგით განცხადებას მიიღო გადაამისამართა მერიაში, მიიღო გადაამისამართა მერიაში და არც ერთ ასეთ პეტიციაზე საკრებულოში უკვე განხილვა არ შემდგარა.